მოგესალმებით მეგობრებო, წეღან ის ვიდეო შემთხვევით დამეპაუზა, გიო ამბობდა რაღაცას, რას ამბობდი გიო? ბიჭო, მანამდე არ მეშინოდა რა და მერე ის თეთრი თვალები რომ დავინახეთ, მერე შემეშინდა მაგრად იმენა ჩავიჯვი და დავტყდი. ო მეგობრებო რა. ჩავიჯვი და დავტყდი. ჩავიჯვიო თვითონაც იზაღდა და გამოიქცა აქეთ. იმენა ვიჯვავდი ძმა. უფსიკ, მეგობრებო, ესა ჩემი მოჩხუბარი მამალი. ხო. თან ძალიან საშიშია. მოდა სანამ არ წავა, მე და გიო აქედან არ ჩავალ. ძალიან საშიშია მეგობრებო. ხო და? ეხლა რო აქ ამოფრინდეს. აუ ბაზარი ეხლა აქ რო ამოგვიფრინდეს ეს მამალი. ნახეთ ისა პატარა საყვარელი წიწილა. ის ბუშკივაჯე ჭიჭილა ნიკოლოს იაქშ. ხო და კოპადი ბლინკ. მოკლედ ნიკოლოს იაქშ. რა უნდა მეთქვა? აი თოკი, აი ეს თოკი რა რის აბა თოკი ეს ხო. არელე გიო შეეშიდა მეგობრებო. ორი წამი ბიჭო. ვეღარ აღარ მე აღარ. რა? ჩადიხარ? ხო და როგორ ჩავიდე? შენ მამალი წავიდეს თორე პიზდეც. სად არის? აი მეგობრებო. ვა, მივალ. ხა მე აქეთ გად სად დავიდიხარ? მე ჩუმად მოკლე გზა ვიცი საიდანაც მამალი არ მოვა. რა მე? მე შენ რა? მე სად ვიყო? Hello. კაი, კაი, ეხლა სერიოზულად შიო. აი, მალა ეს მამალი ჩხუბობს. ჰა. კი. შენი მე მშიად ყურია. და როცა წავა მამალი მეგობრებო, მაშინ ჩავალთ. მოდი ძმა, აქ დაჯექი რა იყო. რაღა მანძი. მე ეს გავასწორო. და და სულ რამდენი წლის ვიყავიო იქიდან ხტებოდიო თან საიდან ხტებოდი მოჩვენე. არ ვიცი. აბა. აი იქიდან არა და იქიდან. იქ რაღაც სამკუთხედასავითაა. ვა ჩემი. შიო ვეღარ ვიცევი. სად? გადავარდები. ვარდები. ნუ გეშინია ხმა მქონდა უბრალოდ. შენ შეგეშინდა არ ჩატყდესო. ვახ. აი მეგობრებო, აქ დავასრულებთ ვიდეოს და შემდეგ ვიდეო დაიდება Subscribe. 300 ლაიქზე და კარგად, დამშვიდობებით. კარგად იყავით ძმა. დამბაჩა დღეს არ გვყავს, იმიტომ რომ სიზანგეში გავიდა. და დაერხა. პაკა. პაკა. რა პაკა ბიჭო, პაკა ქალორია. აბა ჰეთ მეგობრებო ჯანჯო. აბა ჰეთ, точно тако. точно тако.